સાંસદ મેદવારની દાવેથી આંદોલન કરો આરંભીએ છે. જોયું કે સાંસદ નલક ઋષિ ઇન્દ્રા સૌલ દસુદર შემდგომად ქრისტეს განხორციელებისა და მოღვაწეობისა ქრისტე ღმერთის განცხადებისა ღმერთად და ქადაგების დროს მან რამდენჯერმე წინასწარმეტყველა თავისი მცოლეთი ხალხო და თავის მოციქულებს უთხრა, რომ კაცის დღეს, ესე იგი იესო ქრისტეს, აწამებენ, გაასამართლებენ, დასტანჯავენ, მოკლავენ და ისარგებენ მესამე დღეს. სახარებაში წერია, თქვენ ყველა შეგიძლიათ წაიკითხოთ და აკითხოთ ამაში. ჯერ კიდევ ჯვარცმამდე ქრისტე ღმერთი წინასწარმეტყველებს თავის ხალხო. და იმას, რომ ქრისტე ჭეშმარიტად არის, რომ აღდგომა იყო ჭეშმარიტი ფაქტი და ამას ვერ გაექცევა ვერავე. თუმცა იქვე იმ დროსვე, იმ ჟამსვე, როცა ეს მოხდა, იუდეველი მღვდელმთავრები, რომლებმაც ჯარისკაცებისაგან შეიტყვეს, ცველებისაგან, თქვენ გახსოვთ არა, რომ დაბრეს ნაცხოვარი, იქვე ცველები დაუდგინეს იუდეველებმა და როცა მოხდა აღდგომა, ის ფაქტი აღდგომისა, როცა ანგელოზი ზეცი წვეტაკით მოსილი გადმოვიდა ზეცით, გარდააგორვა ლოდი და დაჯდა ლოდზე და გამოვიდა მას საფლავიდან და შეშინებული მცველები მიწაზე დაეცნენ და მერე გონწარწვეულები გაიქცნენ და მიუტანეს სამდოდ დელთავრებს, რომ დელთავრებს ასე მოხდა. დელთავრებმა მისცეს ფული, ოქრო, ვერცხლი და უთხრეს: ადით და ილაპარაკეთ, რომ მისმა მოციქულებმა, მისმა მოწაფებმა მოიპარეს იქ. და აი ასეთი ცრუხმები იმ წამსვე დააჩიეს ქრისტეს მტრებმა და იუდეველთა მღვდელმთავრებმა და სხვებმა და სხვებმა. მაგრამ ეხლა დავფიქრდეთ, მოციქულებს გვამი რომ მოეპარათ მაცხოვრის, დაშიშირდებოდა მკვდარი გვამი. ანდა ეს ასე რო ყოფილიყო და მაინც მოეპარა, დაიჯერებდნენ ისინი ქრისტეს აღდგომა, ჩინებოდა მათი სარწმუნოება ცოცხალი და გასწირავდნენ მერე ისინი ამისთვის თავს, ხო? ყველა მოციქული ეწა წამებული იქნა გარდა იონესის მეხვარისგან, იცით ამაში. განასიცრუისათვის ადამიანი გასწირავს თავს, თუ მას არ სჯერავს ის, რასაც ამბობს, იმისთვის თავს მოიკლავს, გასწირავს, რომელი იზამს. არც ერთი ჭკვაჩი ყოფილი ადამიანის არ იზამს. და ჩვენ ვიცით, რომ მოციქულები ბრძენი ხალხი იყო, გაანაბრძნო ღმერთმა და მათი, თუმცა უბრალო ადამიანები იყო, მეთევზურები, გაუნათლებელი საერო აზრით. თითქოს განათლება არ ჰქონდათ მიღებული, მაგრამ ხისმადლი განათლებულები შემდგომად აქიქებდნენ და ამხილებდნენ აი ბერძენი წარმოჩენილი ფილოსოფოსების აზროვნებებს, ამარცხებდნენ მათ პაექრობებში. ყველა განსავლ ადამიანს ამარცხებდა მოციქული და მათი მოწაფეები, თავიანთი მადმოსილები და ხის მოცემული სული. ასე რომ ისინი გონიერი, ჭკვიანი და ღმერთისათვის თავდადებული ადამიანები ამას არ იზარდნენ. ხო, სწორია, ლოგიკურად ჩვენ ასეთი ხმებით დაარქიეს თითქოს და ქრისტე კი არ მოკვდა ჯვარი. და შემდგომ კრივ სამარეში კაცოც დაეღვიძა და გამოვიდა საფლავიდან. ასე რო ყოფილიყო, აბა დაუფიქრდეთ და დაუფიქრდეთ, მთელი დღე ჯვარზე დაკიდული ადამიანი, ლურსმნებით დაჭედილი, გვერდ განდმირული, შეზღედა, ამდგარი იყო და ევლო. ხელა ლურსმნის სამშვალი ინახეთ, ერთი სამშვალი ინახეთ ხანდა საპატრიარქოში, ქრისტეს სამშვალი, ლურსმნა სამშვალი და ძველი ფაქტორი, რომელთაც იყო დაჭედილი ქრისტეს მარტი ჯვარზე. აი ამ სიხო ლურსმნა ელუ ოთხა წელი ბუსმანი, აი ამის სიშნაა. აი ეს დაჭედილი ადამიანი ასეთი გულმობელი სისასტიკით ჯვარზე დაჭედილი და ნატანჯი ადამიანი
ეუბნებინა და ეარა და მოციქულებთან გამოცხადებული ხო ამას ვერ შეძლებ წარმოუდგენელი ეს იმ აზროვნებათა გაბატილება რომლებიც იუდეველებმა დაარხიეს და დაავრცელეს ეს ჩორები თორემ ქრისტე რომ ჭეშმარიტად აღდგა ამაში არ შეპარული ეჭვი არც ერთ მოციქულს თუმცა პირველად მოციქულები ეჭვობდნენ ამიტომ რომ ძნელი იყო დაეჭერებინა პრეთით აღდგომა და აყვედრი და კიდეც ქრისტე ღმერთი თუ გახსოვთ საყარებაში ურწმუნოებას და მე მოითხოვა თაფლი გოლი შეჭამა მასთან ერთად მერე თომას უთხრა მოდი შენი თითები ჩააყე იმ სამშვალს ადგილას რომელზედაც რომელიც მას ჰქონდა სხეულზე ნაწილობები ელი ჩადე ჩემს გვერდში რომელიც განგმირული იყო ერთ-ერთი მხედრის ლონგინოს ახლახანი იყო ლონგინოსის სცენება რომელიც შემდგომ მოექცა და ქრისტიანი გახდა აი ლონგინოს ასისტავს მიერ განგმირული გვერდი ქრისტესი და თომა მოციქული გაეცემა და დაიძახა ფიქალი ჩემს გვერდში ესე იგი მოციქულებმა იწამეს ქრისტე ჭეშმა ერთად კვრეთი დაანგრა და შემდგომ ამისა ჩვენ გვაქვს კიდე ისტორიული ფაქტები იმისა რომ ქრისტე ჭეშმარიტად არის უამრავი ავტორი მათ შორის ერთ-ერთი დაამახსოვრდა და დანარჩენი არ დაამახსოვრდა გვარები ერთი ბერძენი ვაჭარი იყო იმ დროს იერუსალიმში და ის ამას აღწერს და იოსებ ფლავიუსი ცნობილი ისტორიკოსი ებრაელი წარმომავლობით და ისტორიკოსები ამბობენ რომ ის სარწმუნო ისტორიკოსია იმიტომ რომ რაც მას უწერია ყველა ფაქტი სწორია და იოსებ ფლავიუსი აღწერს იმ დროს თანამედროვეა ქრისტესი აღწერს ქრისტეს აღდგომას ის ამის მოწამე იყო მოწამე განათებისა აი ამ ყველაფრისა და ის ამას აღწერს როგორც ცოცხალი ნახველი ამის ასე რომ ქრისტეს აღდგომა არის ჭეშმარიტება რომის აღდგა მესამესა დღესა დღეთით როგორც ისო ნაწინასწარმეტყველები პარასკევს საღამოს დაახლეს მაცხოვარი შაბათი დღე მთელი დღე მან საფლავში გაატარა და პირას განთიადისას მესამე დღეს როგორც იყო ნაწინასწარმეტყველები ქრისტე აღდგა და აღდგა ჭეშმარიტად და ამით დამარცხდა სიკვდილი დამარცხდა ჯოჯოხეთი ის ჩავიდა სული ჯოჯოხეთში თადაგა ჯოჯოხეთში ადამიანის მოდგმის გამოცნა გაათავისუფლა ჯოჯოხეთის ცხოვრობიდან მართალთა სული და მას შემდგომ ქრისტე მეკაცი ყველა ადამიანს გაათავისუფლებს და ყველა ადამიანს იხსნის ჯოჯოხეთისა და ეშმაკის ცხოვრობისაგან თუ იწამებს რეთით აღდგომი ქრისტე ღმერთს და შეუდგება და იცხოვრებს მისი მოდგმისა და მისი სიყვარულის აი ამას გვასწავლიდა წამსის მეხუთე წერილი. დღეს საკითხული სახარებად ღრიად საგულისხმო იყო და ორიოდე სიტყვით ვისაუბრო. პირველი ორი სახარება იყო საკითხული. პირველი იყო რიგის სახარება დიდარისა და ლაზარეს ამბავი. მეორე წმინდანი არტემიუსის სცენებასთან დაკავშირებით, აი მოწამის სცენებასთან დაკავშირებით და საკითხული მეორე სახარება. პირველ სახარებაში ეს იყო ლუკა მახარებლის სახარება. მოთხრობილია დიდარსა და ლაზარეზე, ღარიბზე. დიდარი იყო, რომელიც იმოსებოდა ფისოებსა და ზოწეულის ხარობდა, რეობდა, ქეიფობდა, დროს ატარებდა, ჰქონდა ამის საშუალება, არ დაფიქრებულა რა არის ეს ცხოვრება, უჭირს თუ რა, ვინმეს სჭირდება თუ რა თანადგომა ადამიანებს, მას ჰქონდა და იყენებდა ამ სიკვდილს. ხარობდა ამ სიკვდილს და იყო ბედნიერი. მას არ აუწევია ალბათ თავი ზევი და არ ვფიქრე რომ ღმერთთან ოდესმე მოუწევდა შეხვედრა. არ ვფიქრე იმაზე რომ აი ამისთვის რაც მას მიეცა აგებდა პასუხს. და იქვე მის ჭიშკართან, მის კარებთან ცხოვრობდა საწყალი ლაზარე. ლაზარე წყლულებით დასნეულებული ძაღლი მიდიოდა და ლოშნიდა მის ცხოვრებას, ამბობდა იყო დაცემული. რომელიც იკვებებოდა დიდარის ტაბლისაგან გადმოჩენილი ნამცეცები. და ამით მაგობრდებოდა და მაგდიელი იყო. და მოხდა ის რაც მოხდება ყველა ადამიანთან, გარდაიცვალა ლაზარე და პირდაპირ წერია რომ ანგელოზებმა მისი სული აიყვანეს ზეცაში. გარდაიცვალა დიდარიც, დაახილა თვალი და ხედავს რომ ჯოჯოხეთშია და იტანჯება. ხოლო ძალიან შორს ჩანს აბრაამი და მის წიაღში ლაზარე.
ახლა თქვენ იცით რომ სიმდიდრე და ქონება და საერთოდ რაღაცის ფლობა ყოველთვის იწვევს შუბს. ფლობელს რაღაცა იმ მინახე ადამიანი რომელსაც რაღაც დიდი სიმდიდრე აქვს ან რაღაცას ფლობს, მაგრამ თუ კი დაინახა სასმა რამა ვაზრო არ მოხდნენ მასალი შეკარო თუ დაეწო ალში და ენა დამიწოლოს ძალიან მიტანჯები ამ სისქისაგან. აბრაამი ფასო ველო შენ შეცხოვებაში მიიზე კეთილი შენ ყველაფერი ფქონდა ყველა სიკეთ რაც ადამიან შეიძლება ფქონდა დედამიწა შენ მიიზე ყველაფერი ხოლო ლაზარეს არაფერი არ ქონდა. ეხლა ის ნეტარეს და შენ მიტანჯები, იმიტომ რომ შენ თუ გავაქცევებ აბრაამის სისქეს ამათას ავლებით ასე გავაგრძელებ რომ თუ შენ დაწყები ამ ნივთიერის და არ ფიქრობ სულიერზე, თუ შენ განახორციელებ და ნივთიერი ღმერთები, ცნობები და იყავს ნაყოფილი და არ ფიქრობ სულიერზე, ამცებზე არ ქონდა ამაღლებული და ცნობა არ ქონდა ფიქრი სიკრიზე, მომავალზე, მარადიულ ცხოვრებაზე, ღმერთზე, საწყალსა დახმარება არ ქონდა ეს აზრები და ეს ფიქრები. საწყალი მოგიგი და იქ გაზიოდი ყოველგვარ ვისტორი ჩემოთვის ვისტორი ეს მომდიდრე შესაძლებელია მაშინ გაივლი და ნახავ აგდია ნახავ შენს კარებთან და აგიფიქრე რომ ერთხელ მაინც შენ საყურეს უძანოვე წადი დაიყვანე ეს საწყალი და დაბანე ძარეთ და საწყალი აჭანე საწყალი მოასვენე უზარმაზარი სახლიდა უამრავი ოთახები მორწმული მოკაზმული სიმდიდრე ყველაფრით ერთხელაც არ მოხდა თავშივე ამ საწყალ ლაზერეს მოდი იქნებ ერთი საბძელი ან რამე დაუწყო პატარა ოთახი რომ გარეთ არ იყოს და ძამი არ მოშვი თომასი ალბათ ასე იფიქრებ არა დაავსოდე თავისადმი და შენ ეს ყველაფერი მიიღე აგვიფიქრია და ამ საწყალს არაფერი არ ქონდა აქ საჩუმელი არ ჩასაფული არ ჯამწველობა არ ჯამაზე არაფერი არ ქონდა ნივთიერზე დამხარიყო და მადლობდა ღმერთს რასაც აეხლოდა ღმერთი ნამცეცებს ისეთებს მაგრამ საწუდავი აღმოჩნდა დიდარ და ლაზარე ბედნიერი იმიტომ რომ მარადისობაში და ნუ ეხლა ეს შურიანი დიდარი მაინც აგზელებს თავის ოჩი როგორები არიან ესეთი და რომ უნდათ რომ მიაღწიოთ თავისას და თერაპიის ვერ დააკმაყოფილოთ ამ მოხალოდ კარგი ამაზე ვარი უთხრა აბრაამმა თან გაუსვა ხაზი იმას აბრაამმა რომ დანახეთკი დიდია ჩვენსა და ჩვენ შორის რომ თქვენგან თუ ვინმესმა უნდება გადმოსვლა ან ჩვენგან თქვენგან შეუძლებელი ესე იგი ჯოჯოხეთი და სასუქოვეთში გადასვლა კაცის ლებას უბრალოდ შეუძლებელი ვერავინ ვერ შეძლებს ესეც დაუმატა აბრაამმა როცა განმარტავდა მაშინონ მდიდარი უნდა არაგზავნა ეს ლაზარე ჩემთან სახლში ხუთი ძმები მყავს კიდე და ისინი წყარობენ და ალბათ აი ამ ნივთიერი და გამარჯვებული ცხოვრები ჩადებია და წააგზავნა და უთხარიო რომ აი ესე არ მოიქცე თორე დაეტანჯებია აბრაამი პასუხობს ხალ წინასწარმეტყველი და მოსე და დაუჯერო დარეობა არო თუ ვინმე მწრეთი დაძდება და მივა და ეწვის რომ მას უფრო დაუჯერებს აბრაამის პასუხი თუ მოსეს და წინასწარმეტყველს არ დაუჯერებს მწრეთი დაუჯერებს რომ მივიდეს მასთან არჩენა და დაუჯერებს მოსე და მართლაც ესე აღმოჩნდა ხომოხდა ეს რომ წინასწარმეტყველობა დააღშობა ეს წინასწარმეტყველობა რომ აღდგა მაცხოვარი მწრეთი მოვიდა ადამიანებთან დადგა ადამიანებს მაგრამ ეს ამ ქვეყნის სიძარი და ამ ქვეყნის სიამსტაბილობის და არ უნდა და არ ჯერა თორე აღსამ ქვეყნი და აღდრეს უამრავი საშუალებები ისა რომ ერთქვეშ დააყენოს საერთოდ ისე არსებობს და არ არსებობს და აბს და არ აბს და აი არ იჯერებენ არ უნდა დაიჯერო არ უნდა აღია რომ ფაქტი ქრისტეს აღმოჩნდა რაზეც ჩვენ ცოტათ მსინათიშაულები აი მიუდეველმა მკერფალებმა და თავრებმა მდიდრებმა და ამა ქვეყნის ბატონ პატრონებმა ზურგი შეაქციეს ღმერთსაც იესო ქრისტეს და არ უნდათ მისი დაჯერები ეს დაჩერდებოდა პირველ სახარებაში მეორე სახარებაში ასეთი სიტყვებია ძალიან მოკლედ მურასაც ვარ დაიღოთ დაიღალოთ მე მომიძულეს და თქვენს მოგიძულებენ მე მდევნეს და თქვენს მდევნეს რომ არას მონა უფალზე უფროს იმიტომ რომ თუ ღმერთი დევნეს დედამიწაზე მოსული მაშინ ჩვენ
უნდა დაიცვას ის ჯული, უნდა უყვარდეს ერთი ადამიანი, ხოლმე აი ამ ჯულით, აი ამ მადლით, აი ამ გამომხსნელი მადლით ქრისტეს ადამიანები არ უდებს, მე მახსენდება რომ ქრისტეს მერცხა ყოველთვის მე დამიკრება როგორც მე არ უდებს მოდით ეგ არ დაუბრუნდეს მათ პური ქრისტეს მასის მოწოდებას რომ ადამიანებს უნდა უყვარდეს ერთი და უნდა უყვარდეს ამიტომ არ დაგიკვირდეთ ადამიანები, როცა თქვენ ვიღაცა შეგავიწროთ იმისათვის, რომ თქვენ ქრისტიანი გახდეთ, იმიტომ რომ ვინცმე მომიძულაო, მან მამაცა ჩემი მოიძულაო. მართლაც ესეა. ახლა ვერანი ვერ დავაჯეროს იმას, რომ მე უყვარვარ ვიღაცას და ჩემი შვილი ზურს. არ შეიძლება. რატომ მაშინ უნდა ვზურდეს? ყველა ან არ გიჟურდეს. არ შეიძლება იყოს კომერციის მსახურის და ეშმაკის მსახურის. ორი ბატონი მსახურება შეუძლებელია. თუ ქრისტე გძურს, ესე იგი გძურს მისი მომავლინებელი მამას. და თუ ქრისტე შეიძლება გაგაცნოს ჩვენ შეიძლება. ეს რეალურად განხორციელებულია დღეს. ხდება ჩვენ ვზურვართ ქრისტიანები იმისთვის და ბევრჯერ იმისთვის, არის მთელი მსოფლიო აღზრული იმისთვის, რომ ამ ქვეყნას მართლმადიდებელი ჭეშმარიტი ეკლესია როგორ შეასუსტონ, როგორმე დაშალონ, როგორმე დაანგრიონ, დააკუცმაცონ, გაჩიშონ და ყველა ადამიანი რაღაც თავისი თავსაკი ჩაიგეთო და აიღოს ერთი წმინდა კათოლიკური სამსახური. ამაზე აღებული მთელი მსოფლიო მართლება და მთელი საყამური ძალა. მაგრამ გავხსოვდეთ ესეც, ეს სიტყვის ქრისტე მაგის ნაცვლია. პეტრე მოციქულს ეუბნება რომ მე შენა ხარ ყველზე და ამ ყველესაზე და აღვაშენებ ეკლესიას, რომელსაც ჩენი ჯოჯოხეთისანი ვერ მოერევია.